გამარჯობა მეგობრებო, მე ლევანი ვარ, ეს ჩვენი გადაცემა ღია კარია, თუმცა განსხვავებული ფორმატი იქნება, ჩემს უკან არსებული სიტუაციიდანაც მიხვდებოდით, რომ თქვათ არც სახლში არ ვართ და არც ბინაში არ ვართ გადასაღებად. ეხლა ვარ ტაბახმელაში, Soho Rooms ქვია ამ ადგილს, სადაც შეგიძლიათ მეგობრებთან, ოჯახის წევრებთან ერთად მოხვიდეთ, თქვათ გაატაროთ და უიწყარის აღამო, დღე, მოაწყოთ ფურშეტი, დაბადების დღე, პატარა წვეულება გადაიხადოთ. ჩვენი ინტერესი იყო ძალიან განსხვავებული გარემო, რომელსაც ერთად ვნახავთ ვიდეოში დავათვალიერებთ. რაც შეეხება ჩვენს სპონსორს ჯაუკენს, რომელიც არის საქართველოში ყველაზე დიდი შოურუმის მფლობელი, შეგიძლიათ ეწვიოთ აღმოჩენების ხეივანზე და უდიდესი თხოვნა მაქვს მართლა, იმიტომ რომ ნახველების 80% არ არის ჩვენი გამომწერი, ერთი წამი გაჩერდით, დაალაიქეთ, გამოიწერეთ ჩვენი არხი. თქვენთვის ეს არაფერს არ ნიშნავს, ჩვენთვის ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ეხლა წავიდეთ და ვნახოთ, რას თავაზობს ეს ადგილი ჩვეულებრივ და არაჩვეულებრივ ადამიანებს. ვაკო, კეთილი იყო შენი მობრძანება ესეთ საოცარ გარემოში. ერთი მინდა ყველას უთხრა, გარედან ისეთი ვიზუალი აქვს, რეალურად ვერ მიხვდები, აქ ესეთი განტვირთვა და ესეთი განცხრომა და ესეთი პრივატული გარემო რო შეიძლება იყოს. პატარ-პატარა ტექნიკურ დეტალებსაც ვიტყვი, რომ მარმარილოა, გამოყენებული გრანიტი, მაგალითად აი ეს ფილარი გრანიტი სპეციალურად ჩამოტანილია ამ ადგილისთვის და ვერ გეტყვით ახლა რამდენი დაჯდა, მაგრამ ვინც ერკვევით, ყოველ შემთხვევაში მიხვდებით, რომ ბუნებრივი ქვა. რაც შეეხება ქვედა სართულს, აქ ადამიანი დაგხვდებათ, მერე შემოდიხართ და პირდაპირ ხვდებით აი ესეთ საოცარ გარემოში რა. აქვე ავხსნი, რომ აქეთ გვაქვს საშხაპე, გამოსასვლელი მამაკაცებისთვის, ქალბატონებისთვის, სველი წერტილია, მაგრამ ძირითადი მუხამი, მოდი ესე ვთქვათ, არის ეს ნაწილი, ეს არის საოცრება. ეს რომ ნახეთ ჩვენ სურათებში, სხვათა შორის შემთხვევით წავაწყდით, ეგრევე გაგვიშთა სურვილი, რომ მოვსულიყავი და ჯერთი გაგვიგო, რატო გადაწყვიტეს ადამიანებმა, მაგალითად აი ეს ონიქსის ქვა რო ჩამოეტანათ აფრიკიდან სპეციალური შეკვეთით არის და ზუსტად აი ეს იყო ინსპირაცია ჩვენი აქ მოსვლის, მთლიანად ჩამოიტანეს, თქვით რომ აფრიკიდან არის ჩამოტანილი და ის გააკეთეს, განათლებები შიგნით გაუკეთეს. ეს არის იტალიური მარმარილო, მოკლედ ძალიან ძვირი დაჭდა ამის გაკეთება და ჩვენ გვინდა გავიგოთ რეალურად რატო გადაწყვიტეს, ან რატო დაჭდა ამდენი, ან რისთვის გააკეთეს, ხო? პირველი კითხვა არის რისთვის გააკეთეს და ვახსენეთ, რომ ადამიანების ერთი ჯგუფი შეგიძლიათ მოხვიდეთ, შეიკრიბოთ დაახლოებით 8 ადამიანი შეიძლება დარჩეს, იმიტომ რომ 4 საძინებელია. 15 ადამიანი სტანდარტულად ეტევა, თუმცა შეიძლება 20-25 ადამიანზე მაქსიმუმ გათვალო აქ რაღაც წვეულება, მაგრამ ჩემ აზრს და ვაკოს აზრს, შენი აზრს და ჩემი აზრს დავაფიქსიროთ. ამას სხვა დატვირთვა. მაგალითად, პირველი დატვირთვა მუღამი, მოდი მუღამებს დავარქვენ, მუღამი ერთი არის ფინური საუნა, სადაც შეგიძლია ძალიან დიდი სიამოვნება მიიღო. აქვე გაქვს ჯაკუზი, პატარა და ორი ჯაკუზია აქ რეალურად, ესეთი პატარა, რომლიდანაც შეგიძლია პრინციპში აქ ცივი წყალი უნდა იყოს, აი ძალიან ცივი წყალი უნდა იყოს, ზუსტად იმისთვის, რომ გაიგო ეს მუღამი რა არის. ამის გარეშე არ მგონია, რომ ძალიან დიდი სიამოვნების მიღება შეძლო. რაც შეეხება მოპირკეთებას, გერმანიიდან არის ჩამოტანილი ყველაფერი, ეს ნაწილები, ამის გაკეთება საკმაოდ ღირებული ნაწილია და ხელოსნებით ძალიან მაგარი უნდა ყავდეს. ვინილია დაგებული, ეს ლამინატი არ გეგონოთ, სპეციალური ვინილია, რომელიც არ სოლდება, დრეკადი არ ხდება და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. რაც შეეხება აი ამ ნაწილს, მოკლედ, ჩემი აზრით ეს არის ძალიან პრივატული გარემო, ვისაც უნდა. რა თქმა უნდა, კერძო სახლების მიმართულებითაც ვფიქრობდით, რომ გადაგვეღო ყოველდღიურად ქირაობა, იმიტომ რომ ზაფხული მოდის, ცხელი, ამინდებია, მენიუ. 21 საუკუნეში ხო ვართ? გადაშალე, ხო? არ მინდა გადაფურცლა, მინდა რომ მარტივად გავიგო, ხო? თუ ძალიან ჩამორჩენილი არ ხართ, როგორც მე, მაგალითად, ეგრევე მიხვდებით. რა ხდება, გეფიცები? ამბავია. რატო არ ირთება? რატო არ ირთება შენს მომას მიცავარ? აქ ზედამხრიდან ქონდა. ეს არის. ხო, ესე ხელის მარტივი მოძრაობით შეგიძლიათ გადაშალოთ თანამედროვე პლანშეტი და აქვე ქართული კერძები, ევროპული სამზარეულო,
სხვათა შორის ფასებს ვიტყვი უცებ. მინიმუმ 4 საათი უნდა დაიქირაოთ ერთმა ჯგუფმა და შეგიძლიათ 24 საათის განმავლობაშიც მიიღოთ სიამოვნება. საათების მიხედვით ემატება თანხა. მარტივად რო თქვა 600 ლარიდან 2000 ლარამდე მერყეობს. თუმცა ვფიქრობ მუღამი რო გაიგო, აქ ერთი დღე მინიმუმ უნდა იქირავო. ამ 2000 ლარს მოყვება თანხმარი პერსონალი, შეგიძლიათ სამზარეულოც მოიხმაროთ, ქართული კერძები, უცხოური სამზარეულო, ერთი სიტყვით ყველაფერი გაქვს, რომ აქედან არ დაგჭირდეს სადღაც გასვლა, ძეხვის და კვერცხის ყიდვა და შეწვა. აქ რომ მოდიხარ, ყველაფერი შეგიძლია გამოიყენო. ანუ აქ ბოჰემური დასვენების არის. აბსოლუტურად ვეთანხმები ვაკოს, რომ ეს ადგილი განკუთვნილია ადამიანების კატეგორიისთვის, რომელსაც რა თქმა უნდა, ეხა თანხა არ ენანება თავისი სიამოვნებისთვის და მინიმუმ ერთი დღე რო გაჩერდე აქ ამ ლიფტებით ისარგებლო და ამას ამხელა მუღამი ცალკე ვიტყვი. აქვე ტექნიკურად ისევ შეიძლება ადამიანებმა რაღაცები აიღონ აქედან. ეს არის გრანიტი, იტალიური, მთლიანად მოპირკეთებულია, წეღავ თქვით, რომ იტალიური მარმარილოა, რომელიც ასევე სპეციალურად ჩამოიტანეს. ეს არის ჰოლანდიური ავეჯი და მაგი და იმიტომ რომ არ დასოლდეს და ნესტკამძლეა და ასე შემდეგ და თვეში ერთხელ არ დაგჭირდეს გამოცვლა. აი ამ კუთხეში და იმ კუთხეში არის სასმელების ბარი, შეგიძლიათ რა თქმა უნდა ამ თანხაში არ შედის, მაგრამ ეხლა 2000 ლარს რო გადაიხდი, ერთ-ორ ჩივას რეგასაც მიაყოლებ და პირს ჩაიტყბარუნებ. ვაკო, ჩემი აზრით, საშუალება გააქვს ესეთ ადგილას, როცა მოდიხარ. ეხლა რაც შეეხება აქეთ ნაწილს რა. პირველი, ესეც მარმარილოს მაგიდაა. ეს ნარდი სპეციალურად ჩამოიტანეს საქართველოში ვერ ნახე სამწუხაროდ და ჩამოიტანეს სომხეთიდან თვითონ ნარდს შეხედე ექსკლუზიური საჩუქარი. აი წარმოიდგინე რომ თვითონ კამათელიც და თვითონ ეს ქვები გეუნება რომ უნდა ითამაშო. აქ უნდა დაჯდე და ითამაშო. თამაშს რაც შეეხება თვითონ დამქირავებელზეა ოღონდ დამოკიდებული, ვინც დაიქირავებს, იმიტომ რომ ეხლა რო გითხრათ რომ მენეჯმენტი შესაძლებლობას მოგცემთ, რომ აქ კრუპიეს დაუძახოთ ვერ გეტყვით, ესეც თქვენი გადასაწყვეტია. შეგიძლიათ მე მაგალითად ძალიან სიამოვნებს ესეთი გარემო რა. შეგიძლიათ მოხვიდეთ აქ თქვენ მეგობრებთან ერთად, ვინც პოკერის თამაში იცის. ისეთი ადამიანები, ვინც ვერ ერკვევა პოკერში, ეგეთ შეგიძლიათ დაპატიჟოთ და მინიმალური ფული გააკეთოთ აქ, რომ შიდა ხარჯები გაისტუმროთ მაგისთვის. რაც შეეხება აი ამ მაგიდას, ციკოს საწარმოშია ქართული ბრენდი, რომელმაც შექმნა ეს მაგიდა თავის კამებით. ეს არის პოკერის მაგიდა, პროფესიონალური, აქვე შეგიძლიათ ვისკის ჭიქა ჩადოთ ან საფერფლედ გამოიყენოთ, ნება თქვენია. რაც შეეხება დანარჩენ სიამოვნებას და დანარჩენ მუღამს, რა თქმა უნდა, ამასაც დაგათვალიერებინებ და გაჩვენებ. კიდე ეს ჩავთო ვაკო, ბურთი რომელიც ტრიალებს და მომავალს გეუნება. აქ ყველაფერისგან იღებს, ყველაფერი არის თერაპია. ყველაფერისგან იღებს სიამოვნებას, არაფერი არ გაწუხებს, მით უმეტეს ონიქსის ქვაზე მინდა კიდე ერთი სიტყვით თქვა, გარდა იმისა, რომ ვიზუალურად ძალიან ლამაზია, ეფექტური ხო არის და არის. ენერგია აქვს საოცარი. ანუ ამ ქვას იყენებენ ძალიან ბევრ პირობითად მეცნიერულ მიმართულებაში, ძალიან ბევრ თქვათ რელიგიაშიც, მიმდინარეობაში. ონიქსის ქვას აქვს ძალიან ძლიერი ენერგეტიკა და ენერგია და ადამიანები, რომლებიც ამაში ერკვევიან, რა თქმა უნდა, ხმარობენ. ამ ყველაფერს იყენებენ. აქვე გვაქვს რუსული ბილიარდის მაგიდა. ადამიანებისთვის, ვინც ერკვევა რუსულ ბილიარდში, ეგეთი ადამიანი ძალიან ცოტაა შემორჩენილი, იმიტომ რომ ცოტა ძველი მიმართულებაა და უფრო პულისკენ გადავიდა ხალხი, მაგრამ ეს აი ამ ყველაფერს უხდება რა. ეს არის კლასიკა, ჩემი აზრით. თუ სადმე ფილმებში გინახავთ ან გადმოცემით ან მით უმეტეს იმას აქში ხართ, რომ ეს ყველაფერი ადამიანებს ახსოვთ, აუზი, ჯაკუზი, თქვათ მაგიდა თავის სასმელებთან ერთად, პოკერის მაგიდა, რუსული ბილიარდი. აუცილებელია. თუმცა, დღევანდელი სიტუაციიდან გამომდინარე, შეიძლება პულით დადგათ, რომ ვიღაცამ ემანდ ფეხი არ დაგიდოთ სადმე. რაც შეეხება აი ამ ორ ლიფტს, ეს ორი ლიფტი არის პანორამული, ანუ იდეაში რო ვადიხარ, შეგიძლია გადმოხედოთ, ნახო, უშენოთ რამე სხვა რა ფუჭებენ ან ამაიმუნებენ. ორივე ლიფტი თავდივართ საძინებლების ზონაში, ორი საძინებელია. ამ საძინებლის ზონაშიც ავალთ და გაჩვენებთ რეალურად რა განმასხვავებელი ნიშანი არის. თვითონ ერთი ნივთი
რომელიც ჩვენ ძალიან მოგვეწონა და სხვაგან არსად არ შეგვხვედრია და სპეციალურად ამ კომპლექსისთვის გააკეთეს. ორივე ლიფტიდან ეხა განსხვავება რა არის? ამ ლიფტიდან ავდივართ კონკრეტულად საძინებლებში, ანუ ამასაც გაჩვენებთ. იმ ლიფტიდან შეგვიძლია ის ლიფტი 3 სართულს ემსახურება, ანუ იდეაში ქვედა სართულზე არის სამზარეულო. ეს სამზარეულო ახსენეთ, რომ ემსახურება მთლიანად აქ ადამიანებს, ანუ მომსახურე პერსონალის დაქირავება შეგიძლიათ, ჩვეულებრივ მოყვება, მიმტანები, ადამიანები, რომლებიც ყველაფერს დაგიორგანიზებენ. ტელეფონის საშუალებით შეგიძლიათ შეუკვეთოთ ნებისმიერი თქვენთვის სასურველი კერძი, ამოგიტანენ ნომრებში, მაგრამ ნომრები მე მგონია, რომ დღის მეორე ნახევრის ამბავია რა. აქ რო დილიდან მოდიხარ, უნდა მიეცე განცხრომას. ცოტა ხანი დავასვენოთ. თავბრუ დაეხვა ბურთს. აქვე გვაქვს სეიფი, შეგიძლიათ აი აქ რა თანხაც აგროვდება, შეინახო და დღის ბოლოს მერე წაიღო ან მეორე დღეს წაიღო. არ მგონია ხა ადამიანების კატეგორია აქ ვინც ამას იქირავებს. პრინციპში საშუალო სეგმენტზეც ვფიქრობ, რომ გათვლილია, იმიტომ რომ 4 საათის ქირაობა 600 ლარი ჯდება და მინიმუმ 10 ადამიანი ან ოჯახის წევრი ან მეგობრები რო შეიკრიბოთ, 600 ლარი გადაიხადოთ, ამოხვიდეთ 10 წუთი გინდა თბილისის ცენტრიდან, ამოხვიდე სასმელები და საჭმელები ნორმალური ფასია, ანუ აი ეს ფასი არის საქართველოში ნორმალურ ადგილას ყველგან, ანუ ვერ ვიტყვი რომ იაფია და ვერ ვიტყვი რომ ძალიან ძვირია, ამ ადგილს შეეფერება ფასებით. ჩემი აზრით. ეხლა რაც შეეხება ამ ლიფტს, ის ლიფტი 3 სართულს ემსახურება, ანუ სამზარეულოს, ზედა სართულს, მაგრამ ეს ლიფტი არის უფრო გამორჩეული და რატო? ვისაც უფრო სასმელებისკენ გაქვთ მიდრეკილება და დღის ბოლოს გინდათ მარტივად მიაგნოთ თქვენ საძინებლო ზონას, აი ამ ლიფტში შედიხარ და პირდაპირ ადიხარ საძინებელში. ორივე მხარე იხსნება და საკმაოდ ნორმალური ლიფტია, პანორამულია, აქედან შემიძლია დაგინახოთ. ეს მხარეც იხსნება, აქედან პირდაპირ ავდივარ მეორე სართულზე და ვემშვიდობები ჩემს ამეგობროს და ვაგრძელებ გართობას იქ რა. ჩვენ ამოვიდით მეორე სართულზე, მაგრამ აი ამ ორი ჩიპის გარეშე, რა თქმა უნდა, ვერ მოხვდებით ვერც ერთ საძინებელში და მთელი მუღამი ეგ არის აი ამ სივრცეების განსხვავებით იმ საძინებლებისგან, იქ ჩვეულებრივ ადიხარ, კორიდორია და კორიდორიდან შეგიძლია განაწილდა, მაგრამ ამ საძინებლების მთელი პლუსი პირდაპირ შემოდიხარ, ამ წერან ვახსენეთ, რომ ადამიანი, რომელიც სასმლის მოყვარულია, პირდაპირ ამოაგნოს თავის დასასვენებელ სივრცეს, შეუძლია ამოვიდეს. აქვე ყურადღება ეგრევე გერთმევა და გატყვევებს ესეთი საძინებელი ლოგინი მე არსად არ შემხვედრია. პრინციპში ვერ შეგხვდება თუ სპეციალურად არ დაამზადეთ, იტალიიდან ჩამოიტანეს მარმარილო და სპეციალურად აი ამ კომპლექსისთვის გააკეთეს ესეთი მარმარილოში შეფუთული და ჩასმული ლოგინი, რომელიც სხვათა შორის მესაკუთრის იდეა იყო. აქვე ვიტყვი, რომ დიზაინერი არის შორენა ჩეკურიშვილი, რომლის ჩართულობითაც შეიქმნა მთლიანი ინტერიერის დიზაინი. რაც შეეხება ამ ლოგოს, Soho Rooms-ის ლოგოც მესაკუთრის დაკვეთით გააკეთეს, სპეციალურად აი ამ ლოგინებზე არის ამოტვიფრული და გაკეთებული და ძალიან ლამაზია და ეფექტურიც არის და იმ ხაზს იმეორებს, რა ხაზიც მთლიანად პირველ სართულს გასდევს, ეს არის ბუნებრივი ქვების ხაზი. ამ ნაწილს რაც შეეხება განსხვავება კიდე იმ საძინებლებისგან არის, რომ ნახევრად იზოლირებული საგარდერობე სივრცე, სადაც ერთჯერად ნივთებს ნახავთ, ჩუსტებს, პირსახოთს, ხალათს, რომელიც აუცილებლად გჭირდებათ, გამოყენებადია თავისთავად. აქვე გვაქვს პატარა სეიფი, კარაოკე სისტემა, სხვათა შორის პირველ სართულზე არ გვიხსენებია და კარაოკე სისტემაც არის, თავისი ორი მიკროფონით და ვინც მეტნაკლებად მღერით შეგიძლიათ ისე ამონოთ, დიდი ტელევიზორიც არის, თუმცა მე ვფიქრობ, რომ მაინც სხვა მიმართულებისთვის არის განკუთვნილი ეს სივრცე. ყველა საძინებელს აქვს თავისი სველი წერტილი, თითქმის ყველა ერთმანეთს გავს, მაგრამ ეხლა გავიდეთ მეორე საძინებელში და იქიდან გავიდეთ უკვე ვერანდაზე და ვნახოთ იქით რა ხდება. აი ეს ძალიან მხილავს მე და ვფიქრობ, რომ ძალიან დიდი კომფორტია, პირდაპირ ძებნა რო არ გიწევს და პირდაპირ ამოდიხარ შენს საკუთარ საძინებელ ზონაში, ოღონდ აქ ერთი პატარა მინუსი აქვს ამ ყველაფერს, რომ ეს ორი და ის ორი ხო განსხვავდება ერთმანეთისგან და ვინც იქნება ორგანიზატორი აქ წამოსვლის, თავისთავად ერთ-ერთი საძინებელი იმას შეხვდება. რაც შეეხება აი ამ ნაწილს, ესეც თითქმის იგივეა, აქაც ესეთივე ლამაზი ლოგინია, არაფერი ზედმეტი, საკმარისია ყველაფერი, მე თუ მკითხავ, სველი წერტილიც საკმაოდ 7 წყნარი მოწესრიგებული, არაფერი ზედმეტი. აქ ეხლა მთელი მუღამი, რა თქმა უნდა, ამ ვერანდებსაც აქვს
ეს შეგიძლია თავიდან ბოლომდე გადაწიო და იმ ხედებითაც დატყვე, მაგრამ ეს ხედები ვფიქრობ ჯობია ვნახოთ უკვე ვერანდაზე. ეს ვერანდა მთლიანად გაზდევს ორივე საძინებელს, აქედანაც ძალიან მაგარი ხედი იშლება. აი ამ ზონაში გვაქვს უკვე დამატებით ორი საძინებელი. და ამ ორი საძინებლიდანაც შეგიძლიათ გამოხვიდეთ, მაგრამ იმ ორ საძინებელს აქვს პატარა აივნები, ვერანდები აქვს ამ ორ საძინებელს და შესაძლებელი არის, რომ ყველა სტუმარმა ისე ამოვნოს აი ამ სივრცით, ზაფხულის მზიან დღეებში, რა თქმა უნდა, ძალიან კარგია და კიდე ერთი რაც მინდა აღვნიშნო, ძალიან მომწონს ეს ხედი. რა თქმა უნდა, ეხლა ამას არავინ არ დატოვებს აქ, მაგრამ ყველაზე მინიმუმ რამოდენიმე წელი, სანამ აქაურობა განვითარდება, სივრცის შეგრძნება გექნება. და ეს ძალიან მაგარი ჯაკუზი, რომელიც 6 ადამიანზეა გათვლილი, ამითაც რა თქმა უნდა სიამოვნების მიღება შეგიძლიათ, მაგრამ ვფიქრობ ამის მთელი მუღამი მაინც არის ზამთარი. ჩემი აზრით, ვაკო. ეხლა აი აქ რო თოვლი წარმოიდგინო, ბარდნის, აქ გამოდიხარ შამპანური ან ნებისმიერი ტიპის სასმელი. აქედან ამოდის ორთქლი ჯაკუზი. ასე შემდეგ და შენ აქ ღებულობ სიამოვნებას და აქედან გადახურებ აი ულამაზეს სივრცეს. წარმოიდგინეთ, თბილისის ნაწილიც ჩანს, ქვემოთ რამზეა და როგორი განსხვავება აქ ამინჩი. წეღარ რომ ამოდიოდით. ჩემი აზრით ალბათ 4-5 გრადუსი მაინც არის განსხვავება, სივრცეც ცერად არის ყველაფერი და აქედან გადახურებ აი ამ ულამაზეს გარემოს. აქვე ეკლესია გაქვს. პრინციპში ზედმეტი არაფერი არ გჭირდება. ყველაფერი ადამიანს, რომელსაც სურვილი აქვს, რომ განიტვირთოს, თავის მეგობრებთან ერთად, ოჯახის წევრებთან ერთად, პარტნიორებთან ერთად დაპატიჟოს აქ, გააცნოს აქაურობა. რა თქმა უნდა, ყველაფრისთვის მზად არის ეს ადგილი რა, ვაკო. რაღაც მაგინდოდა შენ. არქიტექტორები არ გამოგჩეს, საკმაოდ კარგად არის დაპროექტებული ეს ყველაფერი. ხო, სხვათა შორის არქიტექტორების ძალიან მნიშვნელოვანია აქ შეტანილი, ნოე ნოზაძეა და კარლო მშვიდობაძე ამ შედევრის შემქმნელები. ორივე ჩართულობა ძალიან დიდი იყო, ერთის საწყის ეტაპზე, მეორეს უკვე დასასრულში. ინტერიერის დიზაინი კი ვახსენეთ, აქვე მესაკუთრეებსაც ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადოთ. ერთი რომ ჩვენ აქ მოვედით და გადავიღეთ, მეორე ჩვენ გამომწერებს ვაჩვენეთ და ადამიანებს, რომლებსაც ესეთი რაღაც არ ქონდათ ნანახი, შეგიძლიათ უკვე აქ მოხვიდეთ და მიიღოთ სიამოვნება. ძალიან დიდი თხოვნა მაქვს კიდევ ერთი რომ დაალაიქოთ ჩვენი არხი. ამ წვიმაში თქვენთვის ვშრომობთ. გამოვდივართ, რა თქმა უნდა, ჩვენ სიამოვნებას ვიღებთ ამ ყველაფრისგან და არ უნდა გამოგჩეთ ჩვენი სპონსორი და პარტნიორი ჯაოკენი, რომლის დახმარებითაც აი ესეთ კარგ ვიდეოებს ვიღებთ. ხო, ნელ-ნელა წინ მივდივართ და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადოთ. ასე რომ ჩვენ ახლა წავიდეთ და კიდე შევიგრძნოთ აქაურობა, რა ხდება, გავიგოთ უკვე დეტალურად, ვაკო.